ჩვენც დაგიბრუნდით საშინაო პოლიტიკაზე ვისაუბრებთ. ჩემი სტუმარი ნიკოლოზ მეტრაველი, ანალიტიკოსი. გამჭვირვალობის კანონპროექტი მეორე მოსმენით განიხილეს და რაც შეხება პოლიტიკურ ბრალდებებს, ასეთია ოპოზიციის ხელისუფლება. ოპოზიცია ხელისუფლებას ევროპული გზის დაზიანებაში ადანაშაულებს. უმრავლესობა განმარტავს, რომ ევროპულ მომავალს საფრთხე არ ემუქრება. და ამ და საინტერესო თემებზე რა თქმა უნდა ვისაუბრებთ სტუმართან ერთად და უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ და მოდით საუბარი დავიწყოთ მიმდინარე მოვლენებით, ნუ პარლამენტის შენობასთან აქციები გრძელდება და ზოგადად რისი თქმა სურთ და რა მიიღწევა ამ აქციებით, როგორც ხელისუფლებისთვის, ასევე ოპოზიციისთვის და შემდეგ რა თქმა უნდა კანონპროექტზე ვისაუბრებთ გისმენთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მენელს მაყურებელს. მე პირველ რიგში საზოგადოებას ძალიან კაფიოთ მინდა უთხრა, რომ რაღაცნაირი ნერვიულობის შფოთის საფუძველი არ არსებობს. ჩვენი სამართალდამცავები პროცესებს აკონტროლებენ და ახლობით რამდენიმე ათეული რადიკალია, რომელიც ცდილობს ასე ვთქვათ, ჭიქაში ქარიშხლის ატეხვას, რაც რა თქმა უნდა მათ არ გამოუვიდათ, როგორც არ გამოუვიდათ რამდენიმე საათს უკან და ზოგადად ნუ ეს კერძი დიდი ხანია იხარშება, რომელსაც რევოლუცია ქვია და ეს რევოლუცია, როგორც ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა, საქართველოში არ გამოვა. საქართველო ძალიან კაფიოთ მინდა თქვა, არ არის ის საქართველო, რომელიც იყო 2003 წელს ან იანუკოვიჩის უკრაინა. ყველა სტრუქტურა შესაბამისად მუშაობს და ნებისმიერი მოქმედება რადიკალური ჯგუფების იქნება აღკვეთილი და ეს ყველამ კარგად უნდა გაიაზროს. მე სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით რამდენიმე დღის უკრაინაში ვისაუბრე, ყველას ლაზარე გრიგორიადისივით არ გაუმართლებს, როგორც გაუმართლა მას, ოდესაც ამ არ ვიცი ხო, პრეზიდენტს არ უწოდებ, ეს არის ყოველთ ნედაცემული ადამიანი, რომელმაც შეიძლება, მაგრამ რამდენიმე თვეში საქართველოს ეყოლება ნორმალური პრეზიდენტი, რომელიც რა თქმა უნდა კრიმინალებს და პოლიციელების დამწველ ადამიანებს არ შეიძლება. ეს რაც უნდა თქმულიყო. რაც შეეხება თქვენს კითხვას, პროცესი მთლიან ჯამში ნორმალურად მიმდინარეობს, აუცილებელია, კანონი ჭირდება საქართველოს, რადგან ავიცილოთ აი ეს ზუსტად დაპირისპირება და არეულობა, რომელიც აი ამ NGO-ების გამტარობით ხდება რეალურად ქვეყანაში და საერთოდ ეს ხო კომიკურია. მე საზოგადოებას კიდევ ერთხელ მინდა უთხრა, როგორ შეიძლება კანონი იყოს ან რუსული, ან ფრანგული, ან გერმანული. ახლა ამავე ლოგიკით დამეწმუნებით, ხო ალბათ რუსეთშიც გაუპატიურება, მკვლელობა ისჯება, ხო? ანუ ჩვენ რა გავაკეთოთ, ახლა ხანს რუსეთში მკვლელობას და გაუპატიურებას ჯიან, ჩვენ გავაუქმოთ ესეთი ისა და ანუ ისიც რუსული გამოდის, ხო, მაშინ. აი, მთავარი კითხვა მაინც ეს არის, რატომ თulis ოპოზიცია რუსულს ამ კანონს რუსულად და რაც შეეხება ხელისუფლებას, რამდენად ყარია ხელისუფლების არგუმენტები? აქ უყურეთ, მარტივად არის რა საქმე, რუსო თვითონ ეს ოპოზიცია ცდილობს ისო დარიკატა დააგდოს მაგიდაზე, რაც პოლიტიკური ტერმინია, რაც გამოუვიდათ ერთ წელს უკან და საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში, თორე კიდე ერთხელ ამ როგორ შეიძლება ნებისმიერი კანონი იყოს რუსული ან ფრანგული. ახლა გასაგებია რაღაც საწყის წერტილებზე ყველა კანონმდებლობა ჩვენი რეალობიდან გამომდინარე რაღაც უფრო რომის სამართალზეა, ხო, თანამედროვე და კანონები დამყარებული, მაგრამ ახლა როგორ შეიძლება ეს რაღაცნაირად იყოს რუსული? აქ შეიძლება, ხო, იარაღის კიდე ერთხელ ერთ პარალელურ გავალოთ, იარაღის ტარებაც და დანაშაულია რუსეთშიც, მაგრამ აქ საკითხი იმაში მდგომარეობს, შეიძლება ვიღაცას იარაღი ჩაუდო აქ ესეთ შემთხვევაში, სამწუხაროდ ჩვენს რეალობაშიც არსებობს, მაგრამ ეს პოლიტიკურ ნებაზია დამყარებული და ანა კანონმდებლობა, კანონი არაფერ შუაში არ არის. ჩვენმა მაყურებელმა რო გაიგოს და კიდე ერთხელ მიდის უბრალოდ ცდილობა საზოგადოების შეცდომაში შეყვანის, ისევე როგორც აი საუბარია, რომ რაღაც ევროპა არის ჩვენი ადგილი. ევროპა კი არ არის ჩვენი, ევროპა და აზია არის, ეს არის მარტივი გეოგრაფია, ხო? საკითხი არის იმაში, რატომ მივდივართ ევროპისკენ? ევროპა არის ქრისტიანული ღირებულება, ეს არის იდეა.
ქართული იდეა ეს არის და არა ის რომ ევროპა არის კიდე რა თქმა უნდა ევროპა არის ბერლინი და ვენა არის გეოგრაფია მეტი არაფერი არ არის ჩვენ იქ იმიტომ გვინდა რომ ხედავთ რომ რაღაცა რუსეთში არ მოგწონდა საბჭოთა კავშირში არ მოგწონდა და დღეს გვინდა აქეთ წავიდეთ და თუ ეს ღირებულებები ქართულმა ხალხმა ვერ დაინახა ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია რომ ევროპისკენაც ჩვენ არ წავალთ რა აქ მარტივი რაღაცეებია და იმიტომ გვინდა რომ იქ თანასწორად ვიგზნოთ ჩვენი თავი და არა ისე რომ ზემოდან ვიღაცამ ჩამოგძახოს რომ ეს კანონი რუსულია ჩვენ ვეუბნებით რომ რატო არის არგუმენტი დაგვიდეს არა ეს მარტო რუსულია ჩვენ მეტი ამაში იმაში მსჯელობაში არ შემოდიოდა და ესეთი საუბრები ჩვენ მიმართ არის ყოველთვის მიუღებელი რა ჩვენ კიდე ერთხელ ვამბობთ რომ ჩვენ გვინდა ევროპაში მაგრამ გვინდა ღირსეულად შეცვლა და არა ისე რომ ზემოდან რაღაცებს ჩამოგძახოთ და თავს ჩაგვარტყავთ რა ეს არ გამოვა და ქართულ ხალხთან ეს არასდროს არ გამოსულა და სახალხო შეკრება ღირსებით ევროპისკენ და რა დაგვანახა ამ შეკრებამ? მე ვფიქრობ თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ეს იყო ერთ-ერთი უნიკალური შემთხვევა, როდესაც ასეთი მასშტაბის, ასეთ რაოდენობის ხალხი შეიკრიბა, რაც შორის რეგიონებიდან და ეს ძალიან მისასალმებელია. სადაც მკაფიოდ ქართულ მოსწებამ საზოგადოებას მიაწოდა ზუსტი ინფორმაცია და მათ შორის პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილმა ყველა ასე ვთქვათ კარტი გახსნა და საზოგადოებას აუხსნა რა და როგორ არის რეალურად და როგორ ცდილობენ მათ შორის ძალიან ცუდი ხალხი რომელიც დასავლეთშიც არის ცუდი ხალხი მარტო რუსეთში არ არის დასავლეთშიც არის ეს ეგრეთ წოდებული ომის პარტია რომელიც რეალურად ცდილობს საქართველოს ჩაერთვას ამ ომში და ეს ომი საბოლოოდ ისევ რუსეთს აწყობს, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ 2008 წელი, ჩვენ არ აგვაქვს სამწუხაროდ ისეთ შესაძლებლობები, როგორიც აქვს უკრაინას და რა თქმა უნდა, რამდენიმე დღეში ეს ომი საქართველოს გაქრობით დასრულდება პირდაპირ. თქვათ, ეს საზოგადოებამ უნდა გაიგოს, ეს ომის საფრთხე არ გამქრალდა. თუ ოპოზიცია ამ ქვეყანაში რაიმე ფორმით წარმატებას მიაღწევს, რა თქმა უნდა, მეორე დღეს ეს იქნება ომის დაწყება და საქართველოს გაქრობა საერთოდ. მე არ მინდა რაღაც აპოკალიპტური სურათი დავხატო, მაგრამ ჩვენ ამ საზოგადოებამ ძალიან კაფიოთ უნდა იცოდეს, რომ ოპოზიციის ნებისმიერ წარმატება ეს თვითონ ნაბიჯი დაგვაახლოებს ომს. კი ბატონო, და ახალი გეოპოლიტიკური რეალობა მართული პარტიის მთავარ მიმართულებებზე რომ ვისაუბროთ და როგორია ზოგადად ეს რეალობა და როგორია საქართველოს როლი გლობალურ პოლიტიკაში, ეს ყველას გაინტერესებს. ყველაზე მნიშვნელოვანი და სამწუხარო რაც არის ხო, რეალურად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მსოფლიო დგას ურთულესი გამოწვევების წინაშე. ესეთი მასშტაბის ომი ევროპაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არ ყოფილა, სადაც ასობით ათასი ადამიანი იღუპება და ამ კონფლიქტს დასასრული არ უჩანს და საერთაშორისო ნიშანდობლივი იყო რა გუშინ ვლადიმერ ზელენსკიმ თქვა რომ სანამ ომი არ მორჩებო და უკრაინა არ გაიმარჯვებსო ჩვენო ნატოში არავინ არ მიგვიღებსო და ახლა თუ უკრაინამ რუსეთს ომში მოუგო მერე ნატოში საერთოდ შეცვლა რა სჭირდება ხო ეს ყო ძალიან ისეთია თუ რუსეთს ომს უგებ რა გინდა იქ და ამიტომ მე ის თქვა მინდა რომ სამწუხაროდ აბსოლუტურად არაპროგნოზირებადი ვითარება მთლიანად სოფლიოში შექმნილი იქით არის უკვე ფაქტიურად ღია დაპირისპირება ისრაელს და ირანს შორის იქით ძალიან ცხელი წერტილია ტაივანი რომელიც ნებისმიერ წამს შეიძლება აფეთქდეს ნახეთ ჩვენ ანტონი ბლინკენის ვიზიტი ჩინეთში სადაც საკმაოდ რთული საუბარი შედგა მას და მის კოლეგებს შორის ჩინური მხრიდანაც ამიტომ ჩვენთვის ხო ახლა ნებისმიერ სერიოზული ექსპერტი მათ შორის დასავლეთში საუბრობს იმაზე რომ დღეს ნებისმიერ მცირე ზომის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია პირველ რიგში გადარჩენა. გადარჩენა არის მთავარი ამოსავალი წერტილი და მეორე ფიქრი უკვე კეთილდღეობაზე. რა თქმა უნდა ჩვენც აი ამ როლში ვართ დღეს, როდესაც გვიწევს პირველ რიგში ფიქრი გადარჩენაზე და შემდეგ უკვე კეთილდღეობაზე. ეს არის მთავარი ეგზისტენციალური საფრთხე ჩვენი ქვეყნისთვის. და ახლა რა შეეხება რეალობას და აი ამ ფონზე როგორ შეძლებს საქართველო რომ დაიცვას ქართული ინტერესები და რა თქმა უნდა სუვერენი ინტეტი 2020 წლამდე. მე გადაჭარბებით არასდროს არ მეთქვია თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ბიძინა ივანიშვილის როლი არის უნიკალური.
მისი, ასე ვთქვათ, ბზნული პოლიტიკა. მთლიანობაში ქართული ოცნების ბზნული პოლიტიკა არის იმის გარანტი, რომ ჩვენ ამ ეტაპზე ჯერჯერობით ძალიან შვიდად მივდივართ და არ ჩავერთეთ ამ ომში და მე შემასაც შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნება თავის მართლობის პერიოდში არის ერთადერთი სახელმწიფო ძალა, რომლის პერიოდში საქართველოს ტერიტორიები არ დაკარგულა და არ ყოფილა ომი. ეს არის ძალიან დასაფასებელი და მე ღრმად წამს, რომ რაზეც ისაუბრა ბატონმა ივანიშვილმა, ასეთივე ბზნული პოლიტიკა გაგრძელდება და რადიკალებს არ მიეცემათ საშუალება რაიმე შეცვალონ. ეს არის კიდე ერთხელ უმთავრესი, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ მშვიდობა. წინა შემთხვევაში ჩვენ ქვეყანა ელემენტურად, როგორც გითხარით, რამდენიმე საათში შეწყვეტს არსებობს. კარგით და სალომე ზურაბიშვილის ფაქტორსაც რა სიტყვით, როგორც ხსნით მისი არჩევანი შინაარს? მე ადრეს ვთქვი და კიდე ერთხელ თქვენი ეთერითაც მინდა საზოგადოებას ბოდიში მოუხადო, რომ ვიყავ მისი მხარდამჭერი და რაღაც გარკვეული ჩემი როლი შევიტანე მის არჩევაში. ეს არის აბსოლუტურად არაადეკვატური ადამიანი, რომელიც არის აბსოლუტურად აცდენილი რეალობას და მისი ჩვეულებრივი იმ აგენტურული წრის წარმომადგენელია, რაზეც იყო საუბარი. ერთ-ერთი მთავარი გამტარი არის იმ იდეების და პირდაპირ უნდა მასაც ქვეყნის ომში ჩათრევა და მე დარწმუნებული ვარ, რომ სალომე ზურაბიშვილი რამდენიმე თვეში ზუსტად ისევე დასრულდება, როგორც დასრულდა გიორგი მარგველაშვილი და შეუძლია მერე გააგრძელოს თავის საქმიანობა ფორმულაზე ან სხვა ნებისმიერ რეიტინგო არხზე, სადაც უბრალოდ როგორც კომენტატორი შეაფასებს მოვლენებს. რამდენიმე თვე არის დარჩენილი, საზოგადოებას მინდა უთხრა და ეს არაადეკვატური ადამიანი ჩამოშორდება სახელმწიფოს ადავებს. დიახ, და საზოგადოების ნაწილში დიდი ვნებათა ღელვა გამოიწვია ევროპარლამენტის რეზოლუციამ და აი ამას როგორ შეაფასებდით და ზოგადად რა პერსპექტივა იკვეთება ხო სტრასბურგში გამართული დებატების და რეზოლუციების? კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვა. დაახლოებით თვენახევარში მე საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ უკვე მიმდინარეობს პროცესი ევროპარლამენტში არჩევნების და ეს გაურკვეველი ხალხი ძირითადი ნაწილი, რომლებიც რაღაც საშოვარზე არიან გამოსულები, ეს შემთხვევით მოხვედრილი ხალხი, მაგალითად მირიან ლექსმანი ბრიტანეთში რო გავიდა ევროკავშირიდან, აი იმ კოტით შემთხვევით მოხდა. ამ ხალხს, მათ უმრავლესობას, ვიზეც არის საუბარი, ზუსტად ისეთი გავლენა აქვს საკუთარ ქვეყანაში, როგორც შალონ ნათელოშვილს ან ნინო ბურჯანაძეს აქვს დღეს საქართველოში. ეს რო საზოგადოება მიცოდეთ, ჩალისფასი აქვს მათ ნებისმიერ განცხადებას და ისინი რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ შეცვლიან და მე გარწმუნოთ რამდენიმე თვეში იქ კეთრად შეიძლება ვითარება და ლეგიტიმური ძალები, კონსერვატიული მემარჯვენე, ქრისტიანულ ღირებულებებს დაფუძნებული ძალები მოვლენ და საქართველოსთვისაც რა თქმა უნდა სიტუაცია შეიცვლება. სიტუაცია შეიცვალა მაგათაც სლოვაკეთში, შეცვლილია უნგრეთში და ესე შეიცვლება ეტაპობრივად და საქართველოს ბევრად მეტი მხარდაჭერი, კიდევ უფრო მეტად ბევრი მხარდაჭერი გამოუშვება ევროკავშირში. დიახ, თუმცა აი ამ ყოლაფრის ფონზე მაინც ახალგაზრდების ნაწილს მიაჩნია, რომ ეს იქნება ხელის შემშლელი ფაქტორი ევროინტეგრაციის გზაზე, ეს აწუხებს მოქალაქეების ნაწილს და კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ და ვთქვათ, დიახ, რამდენად იმოქმედებს თუ არ იმოქმედებს ეს ჩვენს მდგომარეობაზე. აბსოლუტურად დაუსახურებლად არ მოქცეს თავის დროზე სტატუსი, ოდესაც ჩვენ ყველა პარამეტრით ვასწრებთ უკრაინას და მოლდოვას. ხა არ მინდა შევაფასო იქ არსებული მდგომარეობა, მაგრამ საქართველო არის ბევრად წინ, ხო? ორივე ძალიან კორუმპირებული ქვეყანაა საქართველოსთან შედარებით, თუნდაც ახლა სხვა დემოკრატიულ ღირებულებებზე არ ვამბობ, მაგრამ ნუ რატომ მიცეს ხო უკრაინა? იმიტომ რომ უკრაინა იყო ომში და წაახალეს ეს ასე მოლდოვას იქ მიაყოლეს და ნუ ჩვენ რო არ ჩავართეთ, იმიტომ იმ დროს არ მოქცეს, მაგრამ საბოლოოდ ჩვენ მივიღეთ ეს სტატუსი და რა ვიცი, გვეუბნებოდნენ რომ თუ სააკაშულს არ გამოუშვებთ, ვერ მიიღებთ ხო ამ სტატუსს და ესე გაგრძელდება რა. ჩვენ ახლა მე არ ვიცი 2020 წელს როგორი ფორმით იარსებებს ევროკავშირი, ახლა ამაზე წინასწარ პროგნოზირება ძალიან რთულია, იმდენად როგორც თქვი, როგორც ვისაუბრე გაცემაში, არაადეკვატური ვითარება მთლიან მსოფლიოში შექმნილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს რაღაც, ეს კანონი ერე არავით არის დაბრკოლება არ იქნება. ხო დღეს ვიღაცა რაღაც ამბობს, მაგრამ ხვალ მე ვარწმუნობ ჩვენ საზოგადოებას, რომ ეს
განწყობები შეიცვლება და ზოგადად აი ეს რაღაცა მონური идеოლოგია ჩვენ უნდა ჩამოვიშოროთ რა ყოველთვის ნებისმიერი მოვლენა და ყველა სახელმწიფო მათ შორის ევროკავშირის მოქმედებს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე და არავინ არ იფიქროს რომ მარტო ჩვენ გვინდა ევროკავშირში და ევროკავშირი ჩვენ რაღაცა ლამაზი თვალების გამო გვიღებს და უნდა ჩვენ მიიღება მათაც ჭირდებათ საქართველო საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონალური ხაბი ასე ვთქვათ თავის გეოპოლიტიკურ მდგომარეობიდან გამომდინარე და ესე არ არის რომ მარტო ჩვენ გვჭირდება ევროკავშირი ევროკავშირსაც ჭირდება საქართველო ამიტომ ღირსებით ევროპისკენ კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა რამის ხომ არ დაამატებდით არაფერ დიდი მადლობა ღირსებით ევროპისკენ და გეტყვით რომ ჩვენ საშინაო პოლიტიკაზე ვისაუბრეთ ჩვენი სტუმარი იყო ნიკოლოზ მეტრეველი ანალიტიკოსი წარმატებები მშვიდობა ყველას მადლობა